მე შენ იმიტომ კი არ შემიყვარდი, რომ დაკარგული, გატეხილი და მარტოსული ვიყავი. ან გამოსწორება მჭირდებოდა. მე შენ იმიტომ შემიყვარდი, რომ ჩემს ცხოვრებაში გამოჩენის შემდეგ, შენი გაცნობის შემდეგ მე გამიჩნდა სურვილი შენი ჩემს ცხოვრებაში მარადიულად ყოფნის, შენთან ერთად წუთების ტკბობის და სიყვარულის შეგრძნების. და ადგილები და გარშემომყოფები შეიძლება შეიცვალოს ცხოვრებაში, მაგრამ 5 წუთი იქნება თუ 50 წელი. მე უბრალოდ ბედნიერი ვიქნები ამ გრძნობით, რასაც იმ დროს განვიცდი და შენ თუ ჩემს გვერდით იქნები სულ სამუდამოდ, მარადიულად, ყოველთვის მეყვარები. სადაც არ უნდა წახვიდე, სადაც არ უნდა იყო, რანაირადაც არ უნდა იყო, ყოველთვის ჩემი ცხოვრების ერთადერთი სიყვარული იქნები. ყველაზე ძვირფასი, სანატრელი და ჩემი ცხოვრების ერთადერთი მარადიული წრფელი სიყვარული.